მოგესალმები. დღეს საინტერესო მასალა გვაქვს, შენ მოგვაწოდე, ბავშვებში გაჯეტებზე დამოკიდებულების მართვაზე. კი ბატონო. საკმაოდ ვრცელია სტატიებიც, კვლევებიც და თემაც დამეთანხმები ბევრი ოჯახისთვის ნაცნობი და ცოტა მტკივნეულიც კია. ნამდვილად. ხო და ჩვენი მიზანია აი ამ წყაროებიდან გამოვწუროთ ყველაზე მთავარი პრაქტიკული სტრატეგიები. ისეთები, რისი გამოყენებაც პირდაპირ შეგიძლია. მზად ხარ? ჩაუღრმავდეთ? კი, დავიწყოთ. ეს ისეთი თემაა, მარტივი პასუხები იცი რო არ არის და შენს მიერ მოწოდებული წყაროებიც ზუსტად მაგას ამბობს. კომპლექსური მიდგომაა საჭირო, თანმიმდევრული. ანუ არა შავ-თეთრი. ხო. და საინტერესოა, რომ მთავარი აქცენტი არა უბრალოდ რაღაც აკრძალვებზე კეთდება, არამედ ჯანსაღი ბალანსის პოვნაზე, პოზიტიური ალტერნატივების შექმნაზე. ეს არა ტექნოლოგიებთან ბრძოლა, უფრო მათი აი გონივრულად ჩართვა ცხოვრებაში. გასაგებია. მაშ ასე დავიწყოთ. თითქმის ყველა წყარო ამბობს, რომ მკაფიო წესები და დროის ლიმიტები აუცილებელია. კი, ეს საფუძველია თითქოს. მაგალითად, კონკრეტული ეკრანის დრო, ვთქვათ, გაკვეთილების მერე, ან რამე ვალდებულების შესრულების შემდეგ. ზოგი იმასაც ამბობს, რომ ეს დრო ჯილდო უნდა იყოს და არა რაღაც გარანტირებული უფლება. რატომაა ეს სტრუქტურა ასეთი მნიშვნელოვანი, რას ამბობენ? წყაროების მიხედვით, იცი, თანმიმდევრული წესები ბავშვს პროგნოზირებად გარემოს უქმნის. მან იცის რას ელოდოს. ანუ ნაკლები ქაოსი და კამათი. ხო, ზუსტად. ამცირებს შფოთვას და აი მუდმივი ვაჭრობის საჭიროებას. მაგრამ აქ ერთი საინტერესო ნიუანსიც არის. მარტო დროის შეზღუდვაზე არაა საუბარი. არამედ იმაზეც, თუ რაში ხარჯავს ამ დროს ბავშვი. კონტენტის ხარისხზეც. გასაგებია. და რაც მთავარია, აქცენტი კეთდება, იცი, არა იმდენად აკრძალვაზე, რამდენადაც მიმზიდველი ალტერნატივების შეთავაზებაზე. ზუსტად. სწორედ აქ მინდოდა მოსვლა. ალტერნატივები, სპორტი, რამე ხელოვნება, მეგობრებთან ცოცხალი ურთიერთობა, თუნდაც ბუნებაში გასვლა. წყაროები ამბობენ, რომ ეს ალტერნატივები უნდა იყოს ისეთივე, ან უფრო მიმზიდველი ვიდრე ეკრანი. აი ეს როგორ, პრაქტიკულად ცოტა რთული ხომ არ არის? კი, გამოწვევაა. მაგრამ ერთი საინტერესო იდეა, რომელიც წყაროებშია, არის იმის გააზრება, თუ რა მოთხოვნილებას იკმაყოფილებს ბავშვი გაჯეტით. ანუ რატომ იზიდავს ასე? ხო, ეს სოციალიზაცია, მიღწევის განცდა, უბრალოდ გართობა. და მერე, აი ამ მოთხოვნილებების დაკმაყოფილება რეალურ ცხოვრებაში. მაგალითად, თუ ბავშვს თამაშებში გუნდული მუშაობა მოსწონს, იქნებ სპორტული გუნდი ან რამე კლუბი იყოს კარგი ალტერნატივა. ლოგიკურია. ასევე ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ ბავშვის ჩართულობას წესების შემუშავებაში. ანუ არა დირექტივა ზემოდან. ერთ-ერთი წყარო პირდაპირ გთავაზობს ოჯახური ტექნოლოგიური შეთანხმების ფორმასაც კი, სადაც ოჯახის ყველა წევრი ბავშვის ჩათვლით თანხმდება. ეს საინტერესოა. ხო, როცა ბავშვი პროცესის ნაწილია, ის უფრო მეტ პასუხისგებლობას გრძნობს, რა თქმა უნდა. კი, ეს ნამდვილად ლოგიკურია. და აქ მივდივართ კიდევ ერთ, ჩემი აზრით, უმნიშვნელოვანეს პუნქტამდე, რომელსაც მგონი ყველა წყარო ახსენებს. პირადი მაგალითი. კი, აბა რა. თუ მშობელი სულ ტელეფონშია, ხო, ცოტა რთულია ბავშვს მოსთხოვო, დადე ეგ პლანშეტიო. წყაროები საკმაოდ პირდაპირები არიან აქ. ზოგი ოჯახურ ციფრულ დეთოქსსაც კი გთავაზობს. რას ნიშნავს ეს პრაქტიკაში? ციფრული დეთოქსი, როგორც ხსნიან, არის შეგნებულად გამოყოფილი დრო-პერიოდები, როცა ოჯახი ერთად ისვენებს ეკრანებისგან. ანუ ტელეფონების გარეშე ვახშამი ვთქვათ. კი, მაგალითად, ან კვირა საღამო, შაბათ-კვირის ნაწილი. მიზანი ორმაგია. პირველი, ოჯახური კავშირების გაძლიერება, პირისპირ ურთიერთობა და მეორე, იმის ჩვენება, რომ ცხოვრება ეკრანის გარეშეც საინტერესოა, სრულფასოვანია. რაღაცნაირად მოდელირება ხდება. ზუსტად. ეს პირდაპირ უკავშირდება ერთად ხარისხიანი დროის გატარების იდეას, რაც ასევე ბევრ წყაროშია ნახსენები. გასაგებია, მაგრამ ტექნოლოგიები ხომ მარტო გასართობი არაა, რაღაცეები სასარგებლოც არის. რამდენიმე წყარო ახსენებს გაჯეტების პოზიტიურ საგანმანათლებლო გამოყენებასაც. აი მაგალითად მოყვანილია Duolingo, ენის სასწავლი აპლიკაცია, ან Quizlet-ი. ეს როგორ ჯდება საერთო სურათში? ეს ძალიან მნიშვნელოვანი ბალანსია, ანუ წყაროების მიხედვით მიზანი არაა ტექნოლოგიების სრული დემონიზება, არამედ მათი აი მიზანმიმართულად და პროდუქტიულად გამოყენების სწავლება. რომ გაჯეტი ინსტრუმენტიც შეიძლება იყოს? როცა ბავშვი ხედავს, რომ გაჯეტი შეიძლება იყოს სწავლის, რაღაცის შემეცნების, უნარების განვითარების ინსტრუმენტი, ეს ცვლის მის აღქმას. თუმცა, აქაც საჭიროა ზომიერება და კონტროლი, რა თქმა უნდა. ანუ 1 საათი დუოლინგო არ ნიშნავს მერე 3 საათ თამაშს. ზუსტად. და ამასთან ერთი წყარო ძალიან საინტერესო კითხვას სვავს. ხომ არ ღირს ბავშვთან ერთად იმაზე საუბარი, თუ რატომ არის ზოგიერთი თამაში ან აპლიკაცია ასეთი ჩამთრევი? საინტერესო კითხვაა, რას გულისხმობს წყარო, ანუ რატომ გვითრევს? წყაროები აღნიშნავენ, რომ ბევრი თამაშის და სოციალური მედიის დიზაინი ეს სპეციალურ ფსიქოლოგიურ მექანიზმებს იყენებს. აჰა. ყურადღების მისაპყრობად და შესანარჩუნებლად მაგალითად არაპროგნოზირებადი ჯილდოები, რაღაც სოციალური ზეწოლის მომენტები, მუდმივი სიახლეების ნაკადი. ანუ სპეციალურად კეთდება, რომ მოგვაჯაჭოს. ხო, და როდესაც ბავშვს და ხშირად მშობელსაც ესმის, რომ ეს მიზანმიმართული დიზაინია და არა მისი პირადი სისუსტე, ეს ეხმარება, უფრო კრიტიკულად შეხედოს საკუთარ ქცევას, გაუძლოს ამ იმპულსებს, ცნობიერება იზრდება. გასაგებია, ეს მნიშვნელოვანია. და ბოლოს, რა ხდება თუ სიტუაცია მართლა სერიოზულია? აი ეს სტრატეგიები ვცადეთ, მაგრამ არ შველის. წყაროები პროფესიონალურ დახმარებასაც ახსენებენ. დიახ. რამდენიმე წყარო მკაფიოდ ამბობს, რომ თუ გაჯეტების გამოყენება იწვევს სერიოზულ პრობლემებს, ვთქვათ, ძილის დარღვევას, სწავლის შედეგების მკვეთრ გაუარესებას, სოციალურ იზოლაციას, ან ძლიერ აგრესიას შეზღუდვებზე, მაშინ უკვე აუცილებელია სპეციალისტის კონსულტაცია. ფსიქოლოგის, თერაპევტის. კი. და ეს არ ნიშნავს რაღაც დამარცხებას, არამედ პრობლემის სერიოზულად აღქმას და შესაბამისი დახმარების მოძიებას. გასაგებია. მაშ ასე, შევაჯამოთ შენთვის. ძირითადი იდეები, რაც ამასალიდან გამოიკვეთა არის, ესე იგი თანმიმდევრული სტრუქტურა და წესები. კი ბატონო. მიმზიდველი ალტერნატივების შექმნა, რომელიც ბავშვის რეალურ საჭიროებებს პასუხობს. ხო. ღია კომუნიკაცია და ბავშვის ჩართულობა წესების შექმნაში. პირადი მაგალითის უდიდესი ძალა და ოჯახთან ერთად გატარებული ხარისხიანი ეკრანისგან თავისუფალი დრო. ტექნოლოგიების პოზიტიური პოტენციალის გამოყენება და იმის გაცნობიერება თუ როგორ მუშაობს ეს ჩამთრევი დიზაინი. მოკლედ, ბევრი კომპონენტია. ნამდვილად. პროცესია და არა ერთჯერადი აქცია. კი, და ბოლოს, ერთი საფიქრალი მინდა დაგიტოვო შენთვის. იქნებ პირველი ნაბიჯი იყოს არა იმდენად იმაზე ფიქრი თუ რამდენ ხანს შეუზღუდოთ ეკრანი, არამედ იმაზე დაფიქრება თუ რა სახის პოზიტიური აქტივობებით და ურთიერთობებით გინდა ამ დროის ჩანაცვლება. საინტერესო კუთხეა. რომელი აქტივობა გაამდიდრებს შენი შვილის ცხოვრებას რეალურად და გააძლიერებს თქვენს კავშირს? აი წყაროებში ნახსენები პრაქტიკული რაღაცეები, ოჯახური შეთანხმების შაბლონი, ან დროის მართვის ცხრილი, შესაძლოა კარგი საწყისი წერტილი იყოს. დაფიქრდი, ამ მრავალფეროვანი სტრატეგიებიდან რომელი რეზონირებს ყველაზე მეტად შენს კონკრეტულ სიტუაციასთან.